დღეს 22 საათზე. გონია რომ შორს ხარ და დგახარ ეხლა და გონია რომ ბლატაო, ხო? ეს ღუდუშაური ცოტა აჭრილია. ძველი ბიჭობა უნდა, მაგრამ თან საგამოძიებო კომისიაშიც უნდა. თუ ძველი ბიჭი ხარ, რას იძიებ, ჩემი ძმა? ნიშანს გაუმარჯოს, ნიშანს იძახის. სპეციალურად ეძახის ამას. გაიყატავა, გაიყატავა რა. რას ქვიაო შენ რომ ნიშა დანოცეო ამაზე. მოგეხა ყმა პირდაპირ. ქალბართების თოლები ვარ, ჩინოვნიკის თოლები ვარ, რაღა გავაკეთოთ მეტი. იმიტომ ვარ გადახრილი, ჩანთაში მაქვს გადახდილი სამტრედიის ბიუჯეტი. იმაზე რა სიტყვი? მაგისტრალის მშენებლობიდან რამდენიმე მილიონიო ჩაიჩხრიალე ჯიბეში. მოიცა კაცო, მაგ ტენდერიდან შენც ხომ შეგახვედრე წილი კაცო? აი ეს ტენდერი. ეს ამოვჭრათ. ბოჭორიშვილის მოადგილემ ირანს სოლიდარობა გამოუცხადა. გადამრევთ თქვენა, თვითონ ირანი გლოობს ვიწრო წრეში და თქვენმა მთავრობამ რატო გაიშალეთ თმები ერთი გამაგებინეთ? მე ახლა ეს თქვენი პატიოსთან ნაშოვნი დავითვალე. ხო? და ერთი სიტყვით ჩემები შეგეხმიანებია სუსიდან. თქვენ მაინც ძალიან არ გაიფანტოთ. ახლო იყავით მაინც ვინიცობისა რომ ხო ხდებით. ახლა კარგით ბატონო ბიძინა. უკვე დამტკიცდა რომ ნამდვილად მისი სულია, იმიტომ რომ მართლა ისაკო ბიჭამა გამორჩეულად რომელიც უყვარდა და რომ მივიდაო, გაჩერდა ეს მამალი რა. გააქნია, გამოაქნია თავი და გავარდა მეზობელ ქალთან. გაივლისეს და ჩვენ ხომ დაბრუნდებით. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია Village 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. Village 11, კორეული ხარისხი PSP-ში. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.